გამარჯობა, ეთერშია სოლიდარობის დრო, TV 4-ზე და გადაცემას გაუძღობი მე დავით ახვლედიანი. Ჩვენი დღევანდელი სტუმრები არიან პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი თამარ კიკნაძე და ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი თემურ მაისურაძე. Მოგესალმები, დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენთან ეთერში. Მიმდინარე კვირას გავრცელდა ინფორმაცია და ნუ პრინციპში საზოგადოებამ უკვე შეიტყო ჩვენმა ტელემაყურებელმაც იყო საკმაოდ ისეთი კარგი გამოხმაურება შეიქმნა პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის ასევე მოსახლეობა მიხილა სიუჟეტი რომელიც პარტიის ყრილობასთან დაკავშირებით იქნა გაკეთებული Da, partia s-a acuzat că m-au gegmebi, s-hratoși, arceunebi, s-a cartoloși, s-a acuzat ambițiuri gegmebi gaacnie. Calbaton Tamar, Ise Eurogost Coenda, Baton Temur, Hart, partii spolit sapcios, ceurebi, da, s-a interesat Ikneba, partii s-momaul gegmebzec, rumgava mahuilot, uradreba, Calbaton Tamar, Modit თქვენგან დავიწყოთ. Როგორ გესახებათ და თუ არის ჩვენს დღევანდელ რეალობაში შესრულებადი ყველა ის საკითხი, რაც საზოგადოებას ქართულ ხალხს აწუხებს, რომ პარტიამ აიღოს ასეთი ინიციატივა და ბევრი საკითხი გადაჭრას ისე, როგორც ჩვენს ხალხს უნდა. Მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებლებს. Ეხლა შეიძლება გაჩნდეს ესეთი შეკითხვა, რომ ძალიან ბევრი პარტია, მე მგონი 300-მდე პარტია საქართველოში და რამ განაპირობა კიდე ერთი პარტიის ჩამოყალიბება. Იცით რა არის, მიუხედავად იმისა, რომ ამდენი პარტია საქართველოში, არის სერიოზული პრობლემა ოპოზიციური კონსტრუქციული პარტიის არსებობისა და Ai იმ პოლიტიკურმა დღის წესრიგმა, რაც დღემდე ჩვენ გვაქვს, არან ძალიან ცუდი გარემო დაამკვიდრა და ცუდი ღირებულებები, იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება, ჩვენ როდესაც ოპონირების რეჟიმში პარტიებს უყურებთ, არა? Არის ერთმანეთის შეურაცხყოფა, ერთმანეთის გინება. Წარმოიდგინეთ, თქვენ იქამდე მივიდეთ, რომ ერთმანეთს რა ძირთადად ეს მე ოპოზიცია მაქვს მხედველობაში, ხო, სუსის აგენტებს ეძახიან, ესე იგი, ზოგიერთ პოლიტიკურ მოღვაწეს, რაც არ ჯდება არავითარ პოლიტიკურ კულტურაში და ნორმალურ პოლიტიკურ კონიუნქტურაში, ხო? Ამიტომ Am თვალსაზრისითაც თუ გადავხედავთ ახლა პოლიცაბჭოს და მის მხარდამჭერებს არა აქ არიან შემდგარი კვალიფიციური ადამიანები რომლებსაც სამშობლოს სიყვარული კეთილდღეობა აერთიანებთ და გარდა ამისა მიაჩნიათ რომ ის პოლიტიკური დღის წესრიგი და ლანდშაფტი რომელიც დღესდღეობით არსებობს უნდა შეიცვალოს მეორეს ერთი ჩვენ ძალიან ბევრი პრობლემის წინაშე ვდგავართ დღეს და ძირითადად ეს არის პოლიტიკური, სოციალური, კულტურული ღირებულებების ნიველირება, რომელმაც ჩვენ აქამდე მოგვიყვანა. Და ნუ ეს პოლიტიკური პარტია არის თავისი ღირებულებებით ორიენტირებული, რომ აღორძინოს ის კარგი ტრადიციული ღირებულებები, რამაც მართლა ჩვენ გადაგვარჩინა ამდენი საუკუნის განმავლობაში და რომლის ნიველირებაც ახლა ხდება. Და მიუხედავთ იმისა, რომ პარტიის წევრები აფიქსირებენ, რომ ისინი არიან მემარჯვენე ცენტრისტული პარტიის წარმომადგენლები, სხვათაშორის სხვა ეთერებშიც მე ამას ვლაპარაკობ, რომ დღეს უკვე იმაზე კი არ არის ლაპარაკი, მემარჯვენე, მემარცხენე და ასე შემდეგ. ხო, აქ არის უბრალოდ ადამიანის გადარჩენაზე ლაპარაკი, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ადამიანის ის მდგომარეობა, რომელიც მას ადამიანად ტოვებს, ხო, და ადამიანად აყალიბებს და ეხა ის თქვათ ღირებულებები, რასაც დღეს აი ტრენდში ვხედავთ, ჩვენ სერიოზული პრობლემა. Იმიტომ რომ ის გვთავაზობს რას ელემენტარულად ეგრეთ წოდებულ ენიმალიზაციას, ხო? იმ ნიველირებას, იმ ათი მცნების, რომელიც ჭეშმარიტად ის ათი მცნებაა, რომელიც ადამიანს ადამიანად ქმნის.
Da, ძალიან დიდი საფრთხის წინაშე არის ჩვენი საზოგადოება და მასთან ძალიან სერიოზული სამუშაო არის ჩასატარებელი და განათლების დონე, თქვათ, ძალიან დაბალ დონეზე ამხრივ, სოციალიზაციის საჭირო ფორმები არ არის და ახსნა მოსახლეობისთვის და მე მიმაჩნია რომ ადამიანები რომლებიც იგივე პოლიცსაბჭოში არიან გაერთიანებული მათ ხელეწიფებათ აი ამ რაღაცა მძიმე ტვირთის თავის თავზე აღება იმიტომ რომ დღეს ჩვენ ვართ დაახლოებით აი სოსის პირობებში ხო სოს უნდა გამოვაცხადოთ იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ ძალიან ბევრი ღონისძიება მკეთდება იმისთვის რომ ჩვენი ახალგაზრდობის განათლების დონე აიწიოს და უკვე აღზრდილი თაობების ხო ვერავითარ კრიტიკას ვერ უძლებს. ამიტომ თუ ახალგაზრდები არ აღზარდეთ ჩვენ აი ამ სწორი ღირებულებებით საზოგადოებაში არ გავავრცელეთ აი ის თქვათ ნორმები, რაც საჭიროა ნორმალური ფუნქციონირებისათვის, არა ძალიან ცუდად იქნება საქართველოს საქმე და მე მიხარია, რომ ამ ბოლო დროს ძალიან მაღალ დონეზე, პრემიერ-მინისტრის დონეზე, ჟღერდება ისეთი თქვათ აზრი, რომ საქართველომ საჭიროა თავისი სუვერენიტეტი დაიცვას და ეს სუვერენიტეტი გამოიხატება ეროვნული ინტერესების დაცვაში და ეს ეროვნული ინტერესები ძალიან ბევრი მიმართულებით არის დასაცავად. Და განათლებაზეც ითქვა სხვათა შორის. განათლება და რახანმე და ბატონი თემური ორივე უმაღლეს განათლების სისტემაში მუშაობთ, ჩვენ გაცილებით უფრო ბევრი ვიცით ხო ამის შესახებ და ეს იქნება ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება და რაც მთავარია, ოპონირება შეურაცხყოფის დონეზე კი არ უნდა მოხდეს. რახან შენ ოპოზიციური პარტია ხარ, არ უნდა იყოს ეს რაღაცა პირადი შეურაცხყოფის და სხვა. თქვენ აღნიშნეთ, ცდილობენ რომ ნორმად ჩამოაყალიბონ ეს დაპირისპირება და ამით რაღაც სერი აყურებინონ ელექტორატს თუ უკვე. თანაც ეს არ არის ტიპიური ქართველი ადამიანისათვის და აქ ოპონირება უნდა მოხდეს არა პიროვნებების დონეზე, არამედ იმღირებულებებზე და იმ საქართველოს საჭირბოროტო საკითხებზე, რომელიც დღეს აქტუალურია და ძირთადი აქცენტი ჩვენი მოსახლეობის კეთილდღეობაზე უნდა გაკეთდეს. ანუ ეს პოლიტიკური, მაღალი პოლიტიკური კულტურის ნორმები უნდა დაინერგოს და პირველ რიგში ალბათ ჩვენ აი ამაზე შევეცდებით, რომ გავამახვილოთ ყურადღება. მადლობა და ბატონ თემურ, თქვენთან გადმოვა. აი ქალბატონი თამარი საუბრობდა მაღალი პოლიტიკური კულტურის შესახებ და მართლაც ასეა, პოლიცსაბჭოს წევრებს პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პრინციპში საზოგადოება მიხილა პარტიის დაფუძნების დროს თითოეულ პოლიცსაბჭოს წევრს, ვინც წარდგენილები იყვნენ პარტიის წევრები, რამხელა გამოხმაურება ჰქონდა იგივე ყრილობაზე, ყველა სტაშიც შეხვდნენ სათითაოდ ყველა გამომსვლელს. ბატონ თემურ, აქ საუბარი იყო ასევე ქვეყანაში განსახორციელებელ იმ საჭირბოროტო საკითხებზე, აი კონკრეტულად მაგალითად განათლებას შეეხო ქალბატონი თამარი და მეც როგორც რიგითი ამ ქვეყნის მოქალაქე ვიზიარებ აი ამ აზრს და ჩვენს რეალობას თუ რა მდგომარეობაა შექმნილი ამ განათლების კუთხით. მეც მიწევს თქო საზოგადოებრივი ტრანსპორტით მოძრაობა, ხალხთან შეხება იგივე ახალგაზრდებთან და მართლაც გამოკვეთილია ნაწილი სეგმენტისა, რომელიც აი მოექცა გასული წლების განმავლობაში აი ამ გარე მავნე ძალით შემოჩეჩებულ მას კულტურის გავლენის ქვეშ არის ნაწილი ახალგაზრდობის. თქვენს პედაგოგიურ მოღვაწეობას ეწევით, მაღალი აკადემიური წრის წარმომადგენელი ბრძანდებით, თქვენი ხედვა როგორი იქნება და რასაკვირველია ისიც საინტერესოა, როგორ მოხდება ამის ყველაფერი გადმოტანა უკვე პოლიტიკურ სარბიელზე, რადგან პოლიცსაბჭოს წევრი ბრძანდებით პარტიის. Ოღონდ მადლობა მოწვევის მოგესალმებით, გამარჯობათ
Kalatun Tamarstan, meuritvar, etersida, țarin sasia monua, meusalme, biciuntele macorobels, meminda, im nacil sa ceve, horazit, când tavine daitske sau bari, da, kalatun Tamar, cargat daitske sau bari, mihoda tam din politicul partis, trebuie să mă sahlubas rukitho, magaltat, zelnatul dagi sahleben, ai am politicul partei bidan, romelimes, romelsas, magaltat, ai Tulis Romis aris clasicul și mgari politicuri partia, romesat șeuzili arceul arsebul gamoțoiev, upasul costa și șemnec. Coltis, o acurte bi hon megeti, socialul xelepșar hon megeti momente, bi roai vinul da igos, vi sa irceu dit hoda, sahel de ba gvarebi, mecilat, i sahel de ba gvarebi, sahel de ba mecilat, i se cnobili adamene bizgat. Medzalian momțons, politica și egrițul de boli ocros șoale din principi. Anu, erti mesame de rode să țari, da brzene boli adamiane biscrebului, merti mesame de ari șoa sa, ki s-o mesa zgamot stileba sa, gentrat ar da brzene bulan magram, pucot schore bizgamot stileba cu da, erti mesame de ari sa halga za tauba, romeli sunt și mă uite politica și. Tu da acurde bi, ce ni polițap, ce o, aseti și mat gelobis aris, aris sami veșe mat gelobis, te zalian moharului varum, igive darba și tu da acurde. Ყველა თაობა იყო გაერთიანებული. Ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე პოზიციონირება, გუნდურობა, თაობათა შორის ხიდის გადადების სპეციფიკა უკვე აქ ჩანს, არა ხელოვნური, არამედ ბუნებრივი, იმიტომ რომ ჩვენ ღირებულებების გარშემო გავერთიანდით და ამ ღირებულებებმა აი ესეთი კონკრეტული ლამაზი კონფიგურაცია მოგვწია. Ეს იყო ჩემთვის პირველი დიაგნოზი იმისი, რომ კი, ჩვენ სწორი საკითხების აქცენტირებას ვაკეთებთ. Ехла раче ехба ганатлебис натилс но ай чен меда калбатон тамар хшират саобробт холме им проблемებზე რომელიც განათლების სისტემაში არის თუ აკვირდებით იგივე ამ საომარმა მოქმედებებმა რომელიც მისას შემდეგ აჩვენა მსოფლიოში რომ რეალურად ტექნოლოგიური გახდა მთელი მსოფლიო ანუ ტექნოლოგიები იბრძვიან tehnologiebit miigtseva operatisoba rogorts sociumis ketildgeobashi matchoris samkhedro strategiuli mokhedobebis dros da am tehnologiebshi chven gvaqs qvelaze didi chavardna anu ძირითადად ჰუმანიტარული მიმართულებით მიდის საზოგადოება საგანმოთო ჯერ ხარისხზე არ ლაპარაკობ მარტო მიმართულებებზე ლაპარაკობ მიდიან ჰუმანიტარული მიმართულებით რატომ განა იმიტომ რომ მათ არის მით რა არის უბრალოდ შეთავაზება რეალური პოლიტიკიდან და რეალური უბრალოდ ეკონომიკური სისტემიდან არ არის შეთავაზება სადაც ტექნიკური სისტემები და ტექნიკური მოთხოვნილება სახელმწიფოში ფასდება შესაბამისად შორს მივდივარ ზუსტი მეცნიერებიდან ამას ვიცით წინ რა უძღო და ესე გეგმით წოდებული სააკაშვილის ზუსტ დაწყებული აი ძალიან ეგეთი რომ იყვან პირდაპირ ძირში მოკვეთის აი ხეს რომ პირდაპირ ძირში რომ მოკვეთავ ეს პოლიტიკა რომლის შედეგები ჩვენ მივიღეთ ახლა მე მაგალითად ახალგაზრდობას ვერ ვადანაშაულებ რომლებსაც დღეს ჩამოუყალიბდეთ არ ჯანსაღი აღქმა როგორც იმ სახელმწიფოსი რომელშიც რომლის შვილიც თვითონ არის არამედ ზოგადად მთლიანი გარემოსი სოციალურ ეკონომიკურ თუ პოლიტიკური გარემოსი რომელშიც გვიწევს ცხოვრება პრობლემა რაშია პრობლემა იმაში რომ 30 წელიწადი მიზნობრივად მიდიოდა რომ თქვან დეფორმირება ცნობიერების ხედვების და რაც თავარია ღირებულებების რომელ ღირებულებებზეც უნდა დაშენებულიყო ის დეფორმირებული ცნობიერება და რაღაც შედეგს მაინც მიაღწიეს რა თქმა უნდა მიაღწიეს ნაწილიან ხრუბელივით შეისრუტეს ეს სულად გეთახმებით მავნებლობა რაც განხორციელდა სახელმწიფოს მხრიდან მაშინ თუმცა ჯერ კიდე შესაძლებელია ამ დეფორმირებული მდგომარეობის გამოსწორება საქართველოს თვითონ საქართველოს გაუჭირდებოდა აი ამ ზეწოლის ქვეშ რეალური ცვლილების განხორციელება, მაგრამ ის რა დღეს სოფლიოში ხდება, იმ რეალობამ აჩვენა, რომ დღეს არის ის დრო, ანუ დროში და სივრცეში, რომ საქართველოში საჭირო უკვე დაიწყოს ძალიან სწორი ცვლილებები, როგორც საგანმანათლებლო, ისე სოციალურ-ეკონომიკურ მიმართულებით და რადგან სხვა პოლიტიკური პარტიები, როგორც ქალბატონი თამარი ამბობდა, რომ დაპირისპირებით ხონდა მხოლოდ ურთიერთშეურაცხყოფით არიან დაკავებული, ჩვენი ამოცანაა შემოვიტანოთ
ყოველ გვარი მსგავსი ქმედებებისგან, როიტყან შორს მდგომი პოლიტიკური ხედვები, რომლებიც გამპირებებული იქნება რეალური გამოწვევის შესაბამისი შეთავაზებებით, როგორც პოლიტიკური პარტიების, თუ არიან ჩვენი კონკურენტები, ასევე საზოგადოებისთვის როიტყან გამზადებული ხედვების მიწოდების და მათ შორის იქიდან მოწოდებული იდეების ირგვლივ, ეგრეთ წოდებული შემოქმედებითი ხედვების განსავითარებლად, რომელიც საშუალებას მისცემს საქართველოს მოსახლეობას იყვნენ დასაქმებული, განათლება მიიღონ სურვილის მიხედვით და იყვნენ დასაქმებული ნიჭის უნარისა და გამოცდილების შესაბამისად ყოველგვარი პროტექციონიზმის გარეშე და ამის შედეგად უზრუნველყოთ ღირსეული სიბერე. Ანუ ის პენსია, რომელსაც ტყუილად პირდებია, რომელიც ვერ მოხდება, თუ ეს პირველი ორი ეტაპი არ უსწრებს პარალელურ რეჟიმში მაინც, თუ ცოტა ოდნავ წინ არა. Ისე რომ ვფიქრობ, ჩვენ ვიქნებით ყველა შემთხვევაში განსხვავებული და მოხვალულია, რომ შეიკრიბა ისეთი გუნდი, რომელსაც შიგნით ჩამოყალიბებული გვაქვს უკვე საკმაოდ ღირებული შეთავაზებები და დადგება იმის დრო, ალბათ რომ ჩვენ შევეცდებით უკვე ხიათ მივაწოდოთ საზოგადოებას, აი ეს ყველაფერი, რაზეც უნდა ეგოს საქართველოს საშინაო და საგარეო პოლიტიკა. Და ნუ კონკრეტული პროგრამაც იქნება წარმოდგენილი. Და ქალბატონ თამარა, ბატონ თემური ამახვილებდა ყურადღებას ნუ კონკურენტებზე, რომლებიც პრინციპში ჯერ არ ჩანან, იმ თვალსაზრისით, რომ ახლა გარდა ყრილობისა ინფორმაციაც გავიდა, მაგრამ როგორც ჩვევიათ ხოლმე, თუ კი ვთქვათ ახალი პოლიტიკური სუბიექტი გამოდის ასპარეზზე იმ წუთში, აი როგორც ეს ქუჩის ძაღლები მიواردებიან ხოლმე, ისეთი ჯიშიანი გაიულის ვთქვათ სენბერნარიან სეტერიან რაღაც და ეს ქუჩის ძაღლები მიცუდებიან და იყეფებიან, ესეთი ალეგორიულად უბრალოდ შედარება მოვახდინე. Პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის კუთხით ასეთია, ეს კონკურენტების მხრიდან არ ყოფილა ჯერ ასეთი შემოტევა, თუმცა რას შეიძლება ეს დავაბრალოთ, რომ ჯერ ჩასაფრებულები არიან და აინტერესებთ რას იზავს პარტია და მისი პოლიტიკური ბირთვი? როგორ ფიქრობთ, რაში მდგომარეობს ესეთი, უბრალოდ ჯერ არ ჩანან, აი გამოხმაურება მათი მხრიდან არ ყოფილა კონკურენტებს გულისხმობა? Ну, ახლა პარტიას არ დაუწყია ესეთი აქტიური პოლიტიკურ სცენაზე მოქმედებები, იმიტომ რომ ახლა ხან მიიღო, თქვათ, ის ოფიციალური დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც ის დაფიქსირდა და ესეთი აგრესიული პიარი არ ქონია ამ პარტიას, ხო, ალბათ ეს მომავალში იქნება დაგეგმილი და ყველაზე კარგი პიარი იქნება ალბათ კონკურენტებთან კამათი დებატები და წარმოჩენა იმ მიზნების და ამოცანების, რომელიც პარტიის წინაშე დგას. Da. Am doneta sxvaobas igrdznobs elektorat. Es igulis. Ki batono, ai is intelektualuri simdidre, rats am partias aqs is adamianebis sakhit, romlebsats garkveuli esegi tavisi shemokmedebit, tavisi mogvatseobit garkveuli ragtsa tsuli sheutania sazogadoebis ganvitarebashi. Magram me kide ert rames minda khazi gausva, itsit unda morches im klisheebis mikereba amatum adamianisa da politikuri partiebis mimart, vints eronuli interesis განხორციელების მომხრეები არიან, იმიტომ რომ ეს ძალიან კარგად ხვდებით ახლა, რომ ეს წმინდა პოლიტექნოლოგიური მეთოდები და ხერხებია, ხო, როგორც კი საქართველოს ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე პოლიტიკაზე და ქმედებებზე ლაპარაკობ, მაშინვე ირთვება მთელი მანქანა და ეს ძალიან კარგად ცნობილი, ესე იგი, ტექნოლოგია, თუ როგორ ხერხდება ორკესტრირებულად ასეთი ძალის წინააღმდეგ მუშაობა. Და ძირითადად აი ეს პოლიტიკური პარტიები, რომელთაც გაჯერებული არის ეს პოლიტიკური სცენა, ამითი არიან დაკავებულები. უნდა მოხდეს გარდატეხა, რომ ყველა პოლიტიკურ პარტიას, ყველა პოლიტიკოს აქვს თავისი, ესე იგი, რაღაცა ხედვის დაფიქსირების საშუალება უნდა მიეცეს და არ უნდა იყოს მის წინააღმდეგ აი ესეთი ბულინგი. რეალურ კამათში, დებატებში უნდა გამოიკვეთოს მართებულობა, მაგრამ ნახეთ, კოგნიტურ დონეზე ისე არის ამუშავებული ეს მანქანა, რომ
Nu, teliregi mi martule, ben, când s-a cumpărat ahal gaz de bis mi mart, da, ai zalian sudiar, o trevan de la ahal gaz de psara, tauzi momavali, am coranași arțar mult geniat, da, guși nu curăb de zhat și arțar ceule brivi psihologiari, tamar gagoși, zero meniți. Rustavi ori seterși la paracum de turat o arari saciro, robaușma, canetleba miros, ucoenaze. De rai cargeba am șem troși. Scoate și ori smeța, am ismom, enebi au țileblatum da icodem, dar o esari, țalia am didi informații, scaros mirebi sașoaleba, magram. Aierti aseti cartulie n-a rizaliam didarie n-a da cartule mitru nici erebiare n-a xamashe oriazri arar sebops magram es telirigi complexuri monatse me bitari gampiro bebunda e n-a ri erterti ziritadi elementi am complexi da im mogi quant tu gindat si japonele bis magalit se ha japonele bis განსაკუთრებული რაღაცა სიღრმით გამოირჩევიან კვლევის ამათი მოვლენის და ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში მას ჩაატარეს ასეთი ექსპერიმენტი, რომ აიღეს ერთი ჯგუფი ბავშვების, რომელიც განათლებას იღებდა ინგლისურ ენაზე, მეორე ჯგუფი კი იღებდა იაპონურ ენაზე. Იცით რა არის? Ai ის ჩვევები და იაპონელები ტექნოლოგიურად ძალიან განვითარებულები არიან და თურმე ენა ძალიან უწყობს ამას ხელს, ხო? Და ის ბავშვები, რომლებიც ინგლისურ ენაზე იღებდნენ განათლებას, აი ამ სპეციფიურ რაღაცა უნარჩვევებს იყვნენ ასე იგი დაშორებული ძალიან და ამიტომ მე მინდა მოუწოდო აი ადამიანებს, რომლებსაც ინგლისურ ენოვან სკოლა, საბჭოთა კავშირშიც იყო ესეთი მაგალითად მოთხოვნა, რომ რუსულ ენაზე მიეღოთ ბავშვებს განათლება, მაგრამ მაშინ უფრო დაცულები ვიყავით, ხო? Ეხლა ამ გლობალიზებული სამყაროს პირობებში არა ისინი თვლიან, რომ ინგლისურად თუ მიიღებს ადამიანი განათლებას, არა მისი არეალი თვით რეალიზების არის გაცილებით უფრო ფართო. Მე თანხმები ამაში, მაგრამ აი ამ პროცესში არა ბოლომდე იმ დარგის იმ სპეციფიკის აღქმა არ ხდება, იმიტომ რომ ეს არ არის შენი ბუნებრივი მდგომარეობა და ბუნებრივი ენა. Ამიტომ ჯობია რომ ქართულად მიიღონ ეს განათლება, მაგრამ პარალელურად აითვისონ უცხო ენები, ხო? Მაგრამ დღეს ისე რაღაცა ღამურის პოზიციაში არის, რომ ქართული არ იციან და არც უცხო ენას სწავლობენ ისე როგორც საჭიროა, იმიტომ რომ ვთქვათ კომუნიკაცია მარტო არ არის საკმარისი ენისათვისებისთვის. Და იცით რა არის, ძალიან ბევრი პრობლემა დგას საზოგადოების წინაშე, ხა უბრალოდ ჩვენ აქცენტს განათლებაზე ვამახვილებთ, იმიტომ რომ მე და ბატონი თემური ყოველდღიურად ვეჯახებით იმ პრობლემებს, რაც განათლებაში არსებობს, ხო? Მაგრამ ყველა მიმართულებით არის ძალიან დიდი პრობლემა და პრობლემა პირველ რიგში რასთან არის დაკავშირებული, რომ აი ამ დარგების სიღრმისეული კვლევა არ არის. Თუ რა არის საჭირო იმისთვის და აბსოლუტურად გეთანხმებით ბატონ თემურ, რომ დღეს კონკურენცია ქვეყნებს შორის გადის ამ ცოდნაზე და ტექნოლოგიურ რაღაცა ინოვაციურ ხო ეკონომიკაზე და არც იმის მომხრე არა ვარ მე მაგალითად, როდესაც აი ხა ძირითად აქცენტი ნახეთრაზე კეთდება, რომ თურმე ადამიანმა ვიწრო განათლება უნდა მიიღოს და ბაზრის მოთხოვნილების შესაბამისად, ხო? Ეს არ არის ძალიან სწორე, იმიტომ რომ ადამიანს რაც უფრო ფართო თვალსაჭირი აქვს, ხო? კომპიუტერი ადამიანის გონების პრინციპით არის მოწყობილი და რაც მონაცემთა ბაზა არის მეტი, ოპერაციონალიზაცია მით უფრო დიდია, ხო? Და ეს ცნობილი მეცნიერები ჟან-ჟაკ რუსო მაგალითად ოპერას წერდა და ეს ციფრო კარო არის მისი შექმნილია, მაგრამ ის გენიალური ფილოსოფოსი იყო, განმანათლებელი და ასე და შემიძლია ძალიან ბევრი მაგალითი მოვიყვანო. Ამიტომ
ის მცდარი შეხედულება რო არის ძალიან ვიწრო განათლების მიცემა საჭირო არა, ამას მე მგონი უნდა რაღაცნაირად შევეშვათ. Ჩა ესეც გარედან შემოგდებული ესეთი გზავნილია რომ უნდა იყოს მანდამაინც ვიწრო სპეციალიზაცია. Თქვენ ახსენეთ ახლა საბჭოური პერიოდი ახლა ნუ გასაგებია და არც არის ეს დასამალი, კი ბატონო ვაღიარებთ ჩვენ ყველანი რომ იყო ტოტალიტარული სისტემა მაშინ, მაგრამ განათლების თვალსაზრისით და საბჭოური მეთოდიკა სწავლების ამას არც არავინ არ უარყოფს, იგივე ეს უცხოელები იყო აი სწორედ ისეთი ფართო დიაპაზონის, რომ ადამიანს მარტო იქ ვიწრო სპეციალიზაციის გარდა, აი მაგალითად პედაგოგი, რომელიც ამთავრებდა ხო, ფილოლოგი, ანუ რომელიმე კონკრეტული ენის სპეციალისტი გამოდიოდა ვთქვათ. Შეეძლო პარალელურ რეჟიმში იქ მეთოდისტიც გამხდარიყო, კიდე ცალკე დიპლომს დამატებით აიღებდა ვთქვათ რაღაც კონკრეტულ სპეციალიზაციაში. ახლა მეც აი სოციალურ ქსელში ვაკვირდები ხანდახან, ხშირად არის ეს მოლოცვები, თუ კი ვინმე აიღებს ძალიან მაღალ ქულას, ოღონ აქ იგულისხმება საზღვარგარეთული უმაღლესი სასწავლებლები, ეს იქნება ვთქვათ ჰარვარდი, იელი, რა ვიცი, ნებისმიერი ან მასაჩუსეტსის ვთქვათ ტექნოლოგიური უნივერსიტეტი და ასე შემდეგ. Ну, კი ბატონო, რა თქმა უნდა, კარგია, მაღალ ქულას იღებს ბავშვი, სხვათა შორის მათი უმეტესობა არის რეგიონებიდან, იქაც ალბათ უფრო ანუ ამდენი მანქანები არ დადიან და ჟანგბადი უფრო სუფთაა და კარგად მოქმედებს ეს ვთქვათ მეხსიერებაზე. Ну, ყოველ შემთხვევაში ყოჩარი ბავშვები არიან, კი ბატონო, სხვა პირობებიც არის. კონცენტრირებულები არიან აი სწორედ იმაზე, რომ ეს პირველ წყაროებთან იმუშაონ და ნუ მაღალ შედეგებსაც დებენ, მაგრამ აქ ეს აი გვერდიდან რომ უყურებ, ხანდახან გულიც მწყდება. ეს მილოცვები კარგია, მაგრამ ის ადამიანი მიდის იქ 3-4 წლის განმავლობაში ამთავრებს თქვა ბაკალავრიატს, მას უკვე მენტალობაც ეცვლება, იმიტომ რომ არის ახალგაზრდა. Რა თქმა უნდა, თუ კი იღებს დიპლომს და იღებს, ანუ გამოდის კარგი სპეციალისტი, იქ მეტი შეთავაზება აქვს, გნებავთ ფინანსური, რომ დასაქმდეს უფრო კარგი პირობებით, მაგრამ საკუთარი ქვეყნისთვის პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ უფრო მეტი პროცენტია, რომ ის ჩაითვალოს დაკარგულად. თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონ თემურ, აი უშუალოდ გაქვთ შეხება სტუდენტებთან. არის თუ არა ესეთი ტენდენცია? Ну, გასაგებია, რომ ახსენეთ კიდეც, რომ ბევრი ცდილობს გავიდეს საქართველოდან. კი ბატონო. სამწუხაროდ წლების მანძილზე ვაკვირდები, მაგალითად 10 წლის წინ, 15 წლის წინ. Tu gândești 20 წლის წინ და შემდეგ, რა ტენდენცია წამსვლელთა სურვილის თვალსაზრისით, ანუ ყოველთვის პირველ ლექციაზე, გაცნობით ლექციაზე მაქვს ხოლმე რამოდენიმე შეკითხვა. Რატო აირჩია ეს სპეციალობა, რომელიც აირჩია, რას აპირებს სასურველი განათლების მიღების შემდეგ? Და ამ ნაწილში ადრე თუ მხვდებოდა ორი ან სამი სტუდენტი, რომელიც აპირებდა მერე უცხოეთში წასვლას, მერე გაიზარდა 5% გახდა, 10% გახდა და ეხლა აი თუ გნებავთ ქალბატონ თამარმა კითხოს თავის ჯგუფებს და ასე შემდეგ. ესე იგი 80% პირდაპირ ამბობს, რომ დიდი სიამონები წავა. 10% ამბობს, რომ აი ნახოთ თუ აქ არაფერი არ გამოვა, მერე წავალ. Და იქ ძალიან იშვიათ შემთხვევაში ერთი ან ორი ჯგუფში შეიძლება ერთი ან ორი სუბიექტი იყოს, რომელიც ამბობს, რომ არა, ის შეძლებს საქართველოში იყოს რეალიზებული. ნახეთ რა არის ვიწრო და ფართო განათლებას შორის. ჩვენ ხომ ვცხოვრობთ გარემოში, რომელიც ძალიან მრავალფეროვანია. გარემოში, რომელშიც ჩვენ ცხოვრობ, ვიწრო სპეციალისტ და ვიწრო ხედვით არსებობა ფაქტიურად გამოდის, რომ შენ შეზღუდული ხარ, აღიქვა ყველა დანარჩენი პროცესი და შენი პროცესი ვერასოდეს ვერ იქნება ილიზორებული სხვა პროცესებისგან და ეს არის მიზნობრივად ჩადებული, რომ ადამიანები მარტო თავის ძარღში აიღე დადეს გარდა ვერ გადიოდნენ. სინამდვილეში განათლება უნდა იყოს ფართო, სპეციალობა ისედაც ვიწროა, იმიტომ ის კონკრეტულ სპეციალობას ეხება და გინდა არ გინდა, ეხლა მე თუ ვარ მეწაღე, ის კარგად უნდა ვიცოდე, რაცაც ქვია მეწახება, მაგრამ ჩემი განათლების ფაქტორთა, ესე იგი ხედვათა სისტემა უნდა იყოს საკმაოდ ფართო, იმიტომ რომ გარემოში, რომელშიც მე ცხოვრობ და რომელშიც მე მანიპულირებ,
ჩემი საქმეც უნდა კარგად დავინახო მთლიანობაში, სხვების გავლენაც უნდა კარგად დავინახო ჩემ აღქმაში და ყველა მოვლენა, რომელიც ჩემს მიღლა ბუნების კანონების მიხედვით ხორციელდება, უნდა შემეძლოს მისი სწორი გაანალიზება და აღქმა. ამიტომ კატეგორიული წინააღმდეგი ვარ ვიწრო განათლების აი ამ კუთხით. ანუ სპეციალიზაცია სხვა რამეა კიდევ ერთ, განათლება სხვა რამეა. ეხლა შეთავაზება. Ჩვენ ვიცით, რომ ნებისმიერი ადამიანი ცდილობს რომ იყოს, ну, არ მიყვარს ეს სიტყვა წარმატებული, მე უფრო ვიტყოდი რეალიზებული თავის დარგში, რომელშიც შეძლებს მაქსიმალურად გამოავლინოს თავის შესაძლებლობები, მიიღოს შესაბამისი ანაზღაურებაც და ბედნიერი იყოს იმ საქმის კეთებით, რომლითაც თვითონ დაკავებული. ანუ მას არ დაუდგეს კითხვა ესეთი, რომ ნეტა მე სწორად ავირჩიე იმ სპეციალობა, სწორედ ვარ მე ორიენტირებული, სადაც უნდა ვიყო. თუ გარემოს ბრალია, მომყავს ხოლმე ესეთი მაგალითი, თუ შენ თევზს გინდა ასწავლო, ხეზე ასვლა და ადამიანს გონია რომ ბიჭო რა უნიჭოა, რა დეგენერატირო, ხეზე ასვლას ვერ სწავლობს, ნახეთ პრობლემა რა შეა, დავალების მიმცემი ცდება და არა ის, იმას გონია რომ ეს ნორმალ უნდა იყოს, ხე ბიჭო ეს თევზია, ის წყალშია თევზი, ამიტომ ეს წყალი არის სწორედ ჩვენი გადასაწყვეტი. რას ნიშნავს აწარმოს სახელმწიფოში სწორი პოლიტიკა? იმას ნიშნავს, რომ შექმნა ისეთი გარემოებათა სისტემა, რომელშიც შენი ნიჭიერი საზოგადოება შეძლებს იყოს რეალიზებული აი იმ მოდელით, რომელზეც მოგახსენეთ. ვიღაცას უნდა იყოს პროგრამისტი, ვიღაცას უნდა იყოს ინჟინერი, ვიღაცას უნდა იყოს ფილოსოფოსი, ვიღაცას მევენახეობა აინტერესებს, მაგრამ თუ მე დავიბადე სოფელში და ეს ნიშნავს იმას, რომ მაინც და მაინც ანარგონომი ან ზოოტექნიკი უნდა ვიყო, ეს არის უკვე პრობლემა. ანუ იმ სოფელში უნდა იყოს ის გადამამუშავებელი მრეწველობაც, ის ყველაფერი, რომელიც ყველა სხვა დანარჩენ დარგს მისცემს რეალიების შესაძლებლობას. ვიღაცა ამ შემთხვევაში უკვე თუ არის მრეწველობაც, მათ შორის გადამამუშავებელი კიდე სხვა სახის მრეწველობები, ვისაც სოფლის მეურნეობა აინტერესებს, შეიძლება იყოს სოფლის მეურნეობაში რეალიზებული, ხოლო ვის ტექნოლოგიები და ტექნიკა შეიძლება იყოს თავის მიმართულებით. ანუ ეს არის მიდგომა და კიდევ ერთი შეცდომა, რაც პოლიტიკურ პარტიებს ემართებათ და ჩვენ ვიცი რომ შეთანხმებული ვართ ამაზე, რომ ჩვენას არ დაგვიმართება, ყველა პოლიტიკური სუბიექტი ცდილობს, როდესაც ხელისუფლებაში მოდის, ხალხი დააკომპლექტოს, ანუ მართველობები დააკომპლექტოს თავისი პარტიის შემადგენლობიდან, რაც დიდი შეცდომა. არც ერთ პოლიტიკურ სუბიექტს არ აქვს ის რესურსი, რომ მხოლოდ პარტიული რესურსები დააკომპლექტოს. ამიტომ ჩვენი ამოცანა მოვძებნოთ საქართველოს ყველა ტერიტორიაზე ის ნიჭიერი ადამიანები, რომლებსაც ზუგზუგან გაკეთებული საქმეები აქვთ და არ არიან სახელგანთქმული უბრალოდ დროშის ფრიალი. პირიქით, დროშის ფრიალი უფრო ნაკლებად საინტერესო ამ შემთხვევაში, ამ ადამიანებს რომ შენ დაუძახებ, თეთრი რომ მე ვიცი რომ შენ ამ დარგში მაგარი სპეციალისტი ხარ და აგერს მაო აი ამ მონაკვეთს, აი ამ უბანს შენ გაბარებ, აი ეს იქნება სწორი მიდგომა და საზოგადოება იგრძნობს რომ ეს არის გაშლილი სოციალურ, ეკონომიკურ და პოლიტიკურ უკვე სისტემა და ბევრს გაუჩნდება წასულს უკვე სურვილი რომ სამშობლოში დაბრუნდეს, იმიტომ რომ საქართველოში არის ის ენდემური გარემო, რომელშიც ის ჩამოყალიბდა და აუცილებლად გაუჩნდებას მიზდულობა, თუ თავის რეალიზება შეიძლება საქართველოში. ანუ ჩვენი ამოცანა რა არის? ჩვენი ამოცანა არის, რომ სწორედაც რომ ფორმირება გავაკეთოთ იმ გარემოში, სადაც ჩვენ შევძლებთ ყველა ადამიანის რეალიზებას და იმდენად მომხიბვლელი გავხადოთ აი ამ კუთხით საქართველო, რომ ძალიან ბევრ სხვა ქვეყნის მოქალაქეს სურვილი გაუჩნდეს, რომ ათობით წლებიც კი იდგეს მოქალაქეობის რიგში, რომ როგორმე მიიღოს მოქალაქეობა. აი მაშინ ხარ შენ სახელმწიფო, მაშინ ხარ შენ რეალიზებული სახელმწიფო, მაშინ არის მასში ყველა ოჯახი და ყველა პიროვნება რეალიზებული და რაც თავარია გაქვს რეგიონული, როგორც სოციალური, ეკონომიკური, ასე პოლიტიკური ფუნქცია. და აი მაშინ შეგიძლია შენ ამაყად ჩაიცვა შენი ჩოხა ახალოხი და გახვიდე ნებისმიერ მსგავსთა ფორმატებში, სადაც შენ შენი საქმეებით ხარ უკვე წარმოდგენილი და არა მარტო სიტყვებით, ან ვიღაცის დარიგებული ტექსტების გაჟღერებით. აი ეს იქნება ჩვენი მთავარი ამოცანა და ვფიქრობ, რომ განათლებაც, ეკონომიკაც და სოციალური სისტემაც როგორღაც შევძელია ამ პატარა ჩემ მახსნაში. კი ბატონო, და ნუ უპირველეს ყოვლისა ამისათვის მთავარია ჩვენი ქვეყნის, საქართველოს სუვერენიტეტის განმტკიცება. ქალბატონ თამარ, თქვა რო დავასრულოთ უბრალოდ ამ თემაზე, ამ კონკრეტულ მიმართულებაზე საუბარი, განათლებას რაც ეხება, აი ასე მაგალითად ჯერ კიდე სააკაშვილამდე თუ გახსოვთ, ბოლო პერიოდში შევარდნაძის დროს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა
მა საქართველოს განათლების სისტემის რეფორმირებისთვის 80 მილიონი გამოუღო დოლარი. 60 მე მგონი. ხო, მე მახსოვს რომ 80, ნუ კარგი 60 იყოს, ახლა ყოველ შემთხვევაში მილიონებზეა და მსხვილ თანხაზეა, მრგვალ თანხაზეა საუბარი. Ეს თანხა ის 60 მილიონი დოლარი, ვიდრე მოვიდოდა სააკაშვილი ხელისუფლებაში. Sa da ortkhlda. Daetqo kveqanas mashin rame da ai tken bzanet rom orive akademiuri tsrisaromadgenlebi bzandebit profesorebi khart tsodebit studentebs lektsieps ukitkhavt da ase shemdeg da ushualot gak chekheba am sastavlo datsesevulebebtan mains ra aris is ai tken akhsenet rom bevri vitsit tu ra khteba realurat tu gagvixsnit karts da upro im sazogadoebamats roitsodes თავარი ძირითადი პრობლემა ი ძაღლის თავის ადინახება თუ ეს უფრო ხალხურად რომ ვთქვათ. განათლება არის ის ქვაკუთხედი, რომელზედაც დგას სახელმწიფო. ბისმარკის სიტყვებს გაგახსენებთ, რომ ომი მოიგო, ესე იგი პრუსიელმა მასშტაბებმა. Ეხა როდესაც სააკაშვილმა ეს რეფორმები დაიწყო, არამედ ძალიან კარგად ხვდებოდი, რასთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ თქვენ, როდესაც კოლონიზება ხდებოდა რომელიმე ქვეყნის ისტორიულად, პირველი რასაც ხელში იგდებდა კოლონიზატორი, ეს იყო განათლების სისტემა. რატო? იმიტომ რომ აღეზარდა ამ რეჟიმისადმი ლოიალური თაობა. 2003 წლის რევოლუციის შემდეგ პირველი რაც ქნა სააკაშვილმა დაარტყა საქართველოს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს, რომელიც კადრებიც არის რომ დგას იქ პიუპიტრთან და ეს არ ჭირდება ციცელი და მე თვითონ ამ ტალღას მოვყევი, ხო, იმიტომ რომ რაღაცა ჩემი იდეოლოგიური შეხედულებები მათ არ აწყობდა, ხო, და წარმოიდგინეთ თქვენ, ესე იგი 80 პროფესორი ძალიან მაღალი რანგის მსოფლიო დონის მეცნიერი შეეწირა ამ ბრძოლას და ალბათ გახსოვთ თქვენ ეს კადრები, როდესაც ტუალეტი ჩაუკეთეს წყალს ამ ხცოვან ღვაწმოსილ ადამიანებს, როგორ ექცეოდნენ, ხო? Და იყო ესეთი მარკ მალენი, რომელიც ამბობდა, რომ თქვენ ძალიან ესე იგი მაღლა აყენებთ ამ თქვენ განათლებას და კულტურას და არც ისეთი ქვეყანა არ არის you exaggerate ის ამბობდა ესე რომ რას მაშვებითო და თქვენ არა გაქვთო უფლებაო რომ ესეთ რად გინდათო ესე იგი ნახეთ ეს ნეოკოლონიალიზმის ახალი ფორმა არის, როდესაც შენ განათლების სისტემას ესე იგი გიყენებენ იმ დონეზე, რომ შენ არ აგაქვს იმის საშუალება, რომ ნორმალური სპეციალისტები მოამზადო. Და კარგი ექიმი რო ხა როდის ყოფილა, რომ საქართველოში მაგალითად თურქეთში დადიოდნენ, რომ კარგი მომსახურება მიიღონ სამედიცინო, ხო, პირიქით. საქართველოში ექიმების ძალიან ისეთი პლეიადა იყო, რომელიც მსოფლიო მნიშვნელობის მეცნიერები გახდნენ. Და ნახეთ, ჩვენ მოგვანიჭეს განვითარებადი ქვეყნის სტატუსი და შესაბამისად საგანმანათლებლო პროგრამაც დაიგეგმა ამ სტატუსის შესაბამისად. Ეხლა ნეოკოლონიალიზმის კიდე ერთი ფორმა არის რა. საქართველოში არის გახსნილი ძალიან ბევრი ფონდი, იგივე საელჩოებთან, იგივე დამოუკიდებლად, რომლებიც მონიტორინგს ეწევიან, ხო, სხვადასხვა კონკურსებს ამზადებენ, სხვადასხვა შეჯიბრებებს, საგრანტო პროექტებს იღებენ ძალიან დიდი რაოდენობით და ეს აი ამ საშუალებით მათ აქვს ძალიან კარგი ინფორმაცია იმაზე, თუ რა პოტენციალს ფლობს საქართველო. Და აი ამ ინტელექტუალური რესურსის ამოქაჩვა ხდება, ხო? აი მაგალითად არის ბავშვების რაღაცა შეჯიბრი მათემატიკაში ან ფიზიკაში. ნახეთ, ჯილდოთ რა არის, NASA-ში წაგიყვანთ, ხო? ესე იგი, შესაბამისად შენ ვერ ტოვებ ამ ძალიან ნიჭიერ ახალგაზრდას, ის მიდის NASA-ში და ემსახურება სხვა ქვეყანას. Და შენ გეუბნებია, რომ შენ პატარა ქვეყანა ხარ და შენ ესეთი რაღაცები არ გჭირდება. ეხა მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებს ძალიან კარგად აქვს ეს ორგანიზებული, იმიტომ რომ თუ და მე ვარ ამას ვიცი, რასაც სწავლიან უნივერსიტეტშიც ვიყავი მე და
cargat vițnop, nu colșem toși vițnop, e ca ur sistem asta. Am, kideverti ძალიან didi, ce mi azărit, mzakurului, aseti, nabidžiari, egret, odebul, bauši suplebe, bizdaco. Radkvalna, bauši suplebe, bimda daico. Magram, nahet, ce nu e da azalep, masro, bauši arsalul obstalul, da azaluru, ai raca, unda, anu izguramișulis. Stavlis dirim tare ari, sara, kenzeroši gat kmildebis. E sari, pirikit, ho, se gishet, bil, bil, da, e sad, paušo bas tavazom, da, šedegat, se gis, da, sul adamiani, ari gaunatlebeli, ara konkurentunariani, da, absolutura. Nu, e bine, greco, da, bul biomasas. Biomasas. Eha, me magalita, ti si car bom, tonsro. Dres, magalitat, amasinat usmendi, ro, kvela sastavlebels skolas, mices upleba, ro, autonomi urat, sheadginos, istavis istavlebis programa, da, shemdek tu is akreditatsias gaivlis, ara, nu is misahebia. Ara uitar shemtkhovashi, imtoro es კიდევ უფრო სახელმწიფო საწინააღმდეგო რაღაცა ქმედებებს გამოიწვევს, იმიტომ რომ სახელმწიფო არა უნდა დაარეგულიროს ესეთი საქმე. დღეს ვეღარ გაიგებთ თქვენ, სადმე სამშობლო, თქვათ პატრიოტიზმი და ასე შემდეგ. ესეთი იდეოლოგიურ მდგენელს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. აი, ძალიან ხშირად ისიც გვესმის, რომ სოფლის მეურნეობაში კარგი პროგრამებია, გრანტებია, სახელმწიფო ხელს უწყობს, მაგრამ ის თუ არ არის მასთან ერთად ეს იდეოლოგიური მდგენელი, არა, არ მოქმედებს ეს პროგრამები და მე იმას ვამბობ ხოლმე, ხადახან იცით რა არის ეს სასწავლო სასკოლო განათლება იმდენად დაბალი დონის არის, რომ აი ხანდახან სტუდენტი მოდის მოუმზადებელი სემინარზე და ვაძლევ ტექსტს, რომ წაიკითხოს იქ და შემდეგ რაც აზრი გამოიტანოს, შეიძლება იყოს და იქამდე მივედით, რომ წაკითხულის შინაარსის გამოტანაც არ შეუძლია. ეს არის, იმიტომ რომ მას არ აქვს იმდენი სიტყვების მარაგი. Ar შეუძლია რომ ეს მასალა აითვისოს და შემდეგ გადმოსცეს, ხო? Აი, სწორედ აი ეს მომენტი ასახა იმ ორგანიზაციამ პისამ, რომელიც ნუ სიმ პოლიტიკის შედეგია, გადმოცემა არ შეუძლია და მაღალი პროცენტი იყო ნაჩვენები ასეთი ბავშვების. Კი, უამრავი რაღაცა ორგანიზაცია არსებობს, უამრავი თქვათ ადამიანი, რომელიც ამ ყველაფერს ემსახურება, მაგრამ ისიც მინდა ვთქვა და აი ჩვენი სილაბუსები ძალიან დაწვრილმანებული, დეტალიზებული სწავლა, ეს არის აქსიომა, რომ რაც უფრო დეტალიზებულია სწავლა და რაც უფრო აი ამ ორიგინალურ აზროვნებას არის მოკლებული, არა, თავისუფლებას და ჩარჩოებში გაქცევენ, არა, მით უფრო დაბარი ხარისხის არის. Ეხლა არისტოტელე საერთოდ იპერე პათეტიკოს რატო ეძახდა, იმიტომ რომ ბახში დასეირნობდა და ის გენია ან სარტრი და მისი თანამოაზრეები, ხო, კაფეებში წერდნენ. Მე არ ვამბობ ახლა რაღაცნაირად, რომ საწინააღმდეგო ვეწინააღმდეგებოდი ჩემ, მაგრამ ყველაფერს თავისი დანიშნულება უნდა ქონდეს და როდესაც შენ ძალიან გაქცე აბა სილაბუში, ეს შეეკითხე, ის არ შეეკითხე, ჩემი აზრით ეს სულაც არ არის სწორი, ხო, რაღაცა ორიგინალური და ესეთი ფართო თვალსაწიერის მქონე ადამიანი უნდა ასწავლიდეს ამ ბავშვებს, რომ ის მაქსიმალურად გამოიწვიო მათი აი მონაცემების წარმოჩენა, რომელიც მათ აქვს. Მე მოკლედ იმ აზრამდე მივდივარ, რომ ყველაფერ ამას უნდა შესწავლა, მეცნიერული ანალიზი და შესაბამისი რეკომენდაციების გაცემა, იმიტომ რომ ისე ვთქვათ რაღაცა ამ პროცესებში, ბოლონიის პროცესი, შეიძლება ის არ ვარ გაშენთვის ეს ბოლონი, კი რაღაცა მომენტში არ მობილობას ხელს უწყობს, მაგრამ ეს მობილობა მეორე მხრივ ცუდია, იცით რატომ? მოვა შენთან, არ დაუწერ ნიშანს და მას აქვს ძალიან თავისუფლად იმის საშუალება, რომ გადავიდეს სხვა უმაღლესში, სადაც ის უპრობლემოდ მიიღებს. Და მოკლედ, მეცნიერული ანალიზი და თუ ჩვენ ამას არ დაუბრუნდებით და სერიოზულად არ მოვიკედებით, ძალიან ცუდად იქნება ამ ქვეყნისაკენ.
An indoelebi, an chinelebi, an japonelebi, absolut vinți gargoieb să găsesc. Tu ine bizgadi nebaro de sat. Am asta e titut anecdot sketui. Trari americului universitate, esari universitate, sada cu rusii lectorebi, an ebraelebi, lecție bzuc, itxavem chinel studentebs. Da, aisrat, calot nu tamano kargat gaiksena, stavli zirim tari ar kenceroși gat kbile biso. Dres aris pirikit ho, anu stavli zirit kbile aris kenceroși gamcar de Sai magazii de scorup te xalți cei realuri. Bodișii ce dați cu Da, bătăm temurum. Sfătășorii s-au desfăcut gânat le băsșe, xos piruelat premierministrii gamovida. Gânat xadarom apire ben tulle bips am cutxit. Ic ministrii amila xoriz gamovida. Dar o mis informația romelit piruelat gaurcel da momentul arda omalau. Concretulat da is dai sa xais miznebi. Dar sam droiz gamalo băsșe arico. Tunda sa iti nemartolo bistro. Ეს იყო თქვა პატრიოტიზმზე აქცენტი, რაც ქვეყანას თქვა უფრო სჭირდება სწავლა განათლების თვალსაზრისი და ასე შემდეგ. Მაგრამ ამ ყველაფრის ისე პოლიტიკისკენ ვიხრებით, მაგრამ შემადგენელი ნაწილი არის სწორედ ქვეყნის სუვერენიტეტი. Ჩვენ ახლა პრინციპში დეკლარირებულია რომ უფრო ვაძლიერებთ ამ სუვერენიტეტს, ნაბიჯებით შესაბამისი იდგმება, გნებავთ ამ გლობალურ პროექტებში ჩართვაზე, რომ ქვეყანას მოუტანს პრეფერენციებს და ბენეფიტებს. Მაგრამ აი მაგალითი არის დღეს გავცელდა ინფორმაცია ხო უნგრეთი ისევ ჩვენი მეგობარი ქვეყანა უნგრეთი რომელიც რომელსაც აქვს ეგრეთ წოდებული სუვერენიტეტის დაცვის კანონი. Da, am suverenitatea dacuis canons, ungrul canons. Cine am de gobaks, America și Ertebul State, și pildă, pirgamă, uida, sahamce po departamentis press speakeri, Matthew Miller, da, ganec, hadarom, ce n-am istina am de gibort. Washingtoni, pildă, pira, pire, pčaerio, suverenul, kuechnis, eurokaushiris, ceuri kuechnis, sakutar, sašinau, sakme, pšida, turmi armoțon, trom, ungreca, acu se seti canoni. Suverenitatea este datul șesahe. Ha, bune privat, ce te-a chitua. Tu ce-n sulit ragat se-i zganat lebis mi martulebit. Rom, uketesi ședegi mi uigut. Kargi situa konda garibashuls. Aseve, nu, amila huaric, agzelebde am patos. Magram, ucep, mohta se tiramerom, ahali elci, americi șerte bulistate bis elci, თავის ამ გასულებს ამ უცხებებში აღმასრულებელი ხელისუფლების შტოებში იწყებს სწორედ განათლების სისტემიდან. Ახლა აქ კითხები ჩდება თუ არა, მე ვერ ვიმკითხავებ ამაზე, თქვენი აზრი მაინტერესებს. Პირდაპირ მის გქონდა ხო, საქურველი რა არის? Ანუ ძალიან მიკვირს ის მე ამიტური ხედვა რომელიც საზოგადოებაში ძალიან ბევრ წრეებში ტრიალებს, რომ არსებობს რაღაცა დემოკრატია და თავისუფლების რაღაცა ის, დააკვირდით ის რაც ევროპაში ხდებოდა და აი ამ საომარმო ვითარებამ გააშიშლა, სულ ყველგან მუშაობდა კნუტის და პრიანიკის ამბავი, მემორჩილები გაძლევ, არ მემორჩილები. გახსოვთ ორბანს ხო 50 მილიარდი ეგრევე ჩამოუჭრეს, რაღაცას რომ არ დაემორჩილა. Ანუ როგორ არის ეს? Არის Modese, tu cât găsot, xo, mai xo, tu e biro gada cauvdat. Xolas, tav tavisi jaciu conda, pechebze gabo buli. Romel sarat le usta şolibas. Imna bize meti gada edga videom da gada edgaz. Amma videos, ert mali tanat da capșiro buni cu nere sa ertu jaciu. Ro vigat se iki tar gada xutar. O zalian ca agab se vro capșiri zustat mag vitare bazda bolo im jaciu is. Xomar metu tu vis xelci aiz gzeli jaciu romel sare. Amitom şerte buli ştate bise griacte med sa ertu tar mikurs. Dar hace xeba Хази мида гаусуа ეგრეთ წოდებული პატრიოტიზმის საკითხი საერთოდ ნახეთ რა არის ჩვენ თვითონ აი ჩემ მოქალაქეებს ვაკითხებ ჩვენ ოჯახში ბავშვებს ვასწავლით თუ რა არის ოჯახი ოჯახი რაზე დგას რამდენად მნიშვნელოვანია შენ პატრიოტიზმი ეს არის სახელმწიფოების სახელმწიფოს ოჯახი რომლის შიდა წესები და რის გამო რა რატომ მას რა დამსახურება რა უფლებები და რა მოვალეობები აქვს
ეს უნდა ესმოდეს ადამიანს ამის გარეშე არ არსებობს არაფერი უბრალოდ მარტივად კიდე გასაგებად რომ თქვა ნებისმიერ ტექნიკურ სისტემაში რომ გადმოიტანოთ ყველა თავისუფლების ხარის ეგრეთ წოდებული მაგალითად მუხლუხა ღერც აქვს ბრუნის თავისუფლების ხარისხი მაგრამ საკისრებშია ჩაფიქსირებული რომელსაც სხვა მოქმედების შესაძლებლობა აქვს და საკისარში აკეთებს ანალოგიურად არის ყველაფერი განპირობებულია შენი უფლებებით მაგრამ ასევე არსებობს ვალდებულებები და მოვალეობები. ჩვენ ამ ვალდებულებებს და მოვალეობებს გვინდა რომ ბავშვი ავაცილოთ ამ სუბიექტი შენ თავისუფალი ხარ. როგორ შენ სადაც გინდა იქ და ასე შემდეგ შეგიძლია წახვიდე რაც გინდა გააკეთო, რაც ნებისმიერ კონსტრუქციას, ნებისმიერ სისტემას ანგრევს. მაშინ მარტივად ვიყო დედამიწამ რო თქვას რომ მე ცხოვარ თავისუფალი და რომ მოწყდეს თავის ღერც. როგორი ამბავი იქნება? ანუ როგორ არის ეს? აი ძალიან მარტივია თუ შენ ეგეთი უაზრო გლობალური აზრები გაწუხებს რომ კარგად წარმოიდგინო რომ სამყაროში ყველაფერი კონკრეტულ კანონზომიერებებში ის დაწყებული უჯრედიდან ჩასული თუ გლებავთ ცალკე ატომებში ნახოთ როგორ არის მოწყობილი ბირთვი ნახოთ როგორ არის მოწყობილი უჯრედი მაშინვე მიხვდები რომ მთელი გალაქტიკა ასეთი პრინციპებით არის მოწყობილი და ის იდეოლოგიები რომლებიც შემოდის ჩვენ ძალიან ჩვენ ყველა დროს დავხარჯავთ იმისთვის რომ ადამიანებს კარგად აუხსნათ რა არის ყველაზე ეგრეთ წოდებული მცდარი დინებები ანუ კალაპოტიდან მდინარე რო ამოვარდება მე საით წავა არავინ არ იცის და რას ნიშნავს კალაპოტი კალაპოტი ნიშნავს საზღურებს რომელ საზღურებში ამ მდინარემ შეიძლება შეიძლება ნებისმიერი ენერგია მან იმოძრაოს კალაპოტში ყველაფერი შექმნას და აკეთოს რაც გინდა, მაგრამ კალაპოტში, რაც ამ სის კალაპოტიდან გადადის, ყველაფერი მიდის უკვე კატასტროფაში, ანუ ირღვევა კანონზომიერებები. ისე რომ აი ეს, რასაც ახლა თქვენ ხაზი გაუსვით, ფიქრობ რომ პოლიტიკაში გადასული კანონზომიერება. დიახ, კარგად ვიცით რა ხდება მსოფლიოში, დიახ, კარგად ვიცით რომ პატარა სახელმწიფოები ცდილობენ დაიცვან თავისთავი და დიახ ძალიან კარგია რომ ამას ხდება უკვე საზოგადოება და ევროპა ხდება პირველ რიგში იმიტომ რომ რომელიღაცა ქვეყნის თავისუფლების სურვილი რომ ვითომ ვიღაცას ნატოში შესვლა უნდა და ამას აყოლილი მთელი ევროპა დადგა ძალიან სერიოზული საფრთხის წინაშე და უკვე ჩნდება კითხვების დასმის და ამაზე პასუხების დრო და როცა კითხვები ჩნდება პასუხებს ჭირდება უკვე როგორც ქალბატონმა თამარმა თქვა შესწავლა და მეცნიერული პასუხის გაცემა და ეს პასუხები იქნება უკვე სწორი და შესაბამისად ტრანსფორმირებაც მოხდება სწორი უკვე დიდი იმედი მაქვს რომ ევროპის თითოეული სახელმწიფო რომელიც ევროკავშირში შედის კარგად გადახედავს მის ადგილს როლს და ფუნქციას იმ დიდ ჯაჭვში რომლის ერთი ბოლო სადღაც არის დაჭედებული და მეორე ბოლო უჭირავს შეერთებულ შტატებს ხო და აი ციტატა შემიძლია უბრალოდ ტელემაყურებელმაც რომ გაიგოს ეს ახალი კანონი ან უნგრულ სუვერენიტეტის დაცვის კანონს შეეხება ეს ახალი კანონი ჩვენს საერთო ღირებულებებს დემოკრატიის ინდივიდუალური თავისუფლებისა და კანონის უზენაესობის შესახებ არ შეესაბამება აღნიშნავს ეს სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერი მეთიუ მილერი. ქალბატონ თამარ, ნუ პოლიტიკა პრინციპში ახლა ჩვენ პოლიტიკაზე ვსაუბრობთ. აი ასეთი მენტორული, ასეთი დიდაქტიკა, თუ რა ვიცი რაც გნებავთ ის დავარქვათ. ყოველ შემთხვევაში პირდაპირ სწორი ეს მათრახის პოლიტიკა თქვენ ახსენეთ ბატონ თემურ არის თუ არა ეს ვაშინგტონის მხრიდან სადაგვა გარანტია რომ ჩვენს მიმართაც არ იქნება გამოყენებული ესეთი განცხადებები არა ეს არის ეთნოცენტრული დამოკიდებულება იმ პოლიტიკური ღირებულებების მიმართ და ეს ძალიან კარგი მაგალითია ეთნოცენტრიზმის და ამაზე ლაპარაკობენ სხვათა შორის თვითონ დასავლური და მათ შორის ამერიკელი მეცნიერები ხო რომ მაგრამ აქ არის მეორე რაღაც კიდევ როდესაც შენ მიზან მიმართულად ერთიანდები რომელიმე გაერთიანებაში და ამ შემთხვევაში ეს არის ევროკავშირი არა შენ სუვერენიტეტის გარკვეულ ნაწილზე ამბობ უარს. ანუ შენ გეუბნებიან, რომ ეს არის ის ღირებულებები, რომელიც ჩვენ შემოგთავაზეთ და შენ გაერთიანდი, ხო?
am igive Eurocaușirii, magram. Ai drevandeli, soplioși, mi-am din are procese, bizalian, argatacio nepsi, imasro, ai izdrist esrigi, da iz soplioț esrigi, romelic, acam de arsemu, dar e grma crizișii. Igive geopoliticuri, toalsazrisit, economicuri, politicuri, igive girebulebiti, toalsazrisit. Dai nel-nela, hdeba, da fixireba, tavisi uarqopiti ganzqobisa, am kveqnebis mier. Eha Orbans populist sezahian, mara gina populisti, gina demokrati da is tavisi kveqnis eronul interesebs itsavs da mshvenivrat vaqrobs. Igive Ukrainastan mimartebashi, rodesats man ise gadaqra es sakitqi, ro tan pulits miigo da tan garkveuqcilat saxet sheinarchula. Magram, nahet Europul ქვეყნებ შეიძლება ტენდენცია, ხო, იგივე სლოვაკეთში, ეხლანდელი გამართული, იგივე ნიდერლანდებში, მემარჯვენე ტიპის პოლიტიკური პარტიები მოდიან, რომელიც სულ უფრო ხშირად აფიქსირებენ ქვეყნის ეროვნულ ინტერესს. Და ალბათ ეს ტენდენცია კიდევ უფრო გაგრძელდება, გაძლიერდება, იმიტომ რომ ახალი სტრუქტურები შეიქმნება. Ეხლა ჩვენ ძალიან დიდი ეიფორია გვაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ მივიღეთ ეს წევრობის კანდიდატობა, მაგრამ ეს ისეთი დროში გაწელილი procedura, რომ sanam ჩვენ martlat gzaze daudgebit. Ეს უფრო დამამშვიდებელი პრიზის ეფექტი უფრო ქონდა. Ხო, ნუ ნებისმიერ შემთხვევაში ახლა გარკვეულწილად სიმშვიდე შენარჩუნებულ იქნა, თუმცა აი ეს დესტრუქციული პოლიტიკური პარტიები მე ვთვლი, რომ კიდევ ახლა უკვე ლაპარაკი დაიწყეს იმაზე, რომ თურმე ეს 9 პუნქტი, რომელიც შემოგვთავაზ, იმას არასრულებს ხელისუფლებას და იქნება განუხრელად, ესე იგი, დასმენები იქ, ჩასულები, რომ აი ესე იქცევა იქ ბრიუსელში და ასე შემდეგ, ხო? Anu ყოველთვის ისინი რაღაცას იღებ. Მაგრამ ტენდენცია აქეთკენ არის და საქართველოს მაგალითზეც, აი იგივე განათლებაზე ვლაპარაკობდით და იმ ვითარებაზე, რომელიც დღეს საქართველოშია, არა, ჩვენს ჩვენი ეროვნული ინტერესები თუ არ დავაფიქსირეთ და რაში მდგომარეობს ახლა ეს ეროვნული ინტერესები. Ჩვენ თვითგადარჩენის რეჟიმში ვარ და ბევრი პატარა ქვეყანა არის ნამდვილად თვითგადარჩენის რეჟიმში, იმიტომ რომ ის პოლიტიკური დღის წესრიგი, რასაც ეს გლობალური ორგანიზაციები გვთავაზობენ, არის პატარა ერებისთვის დამღუპველი. იგივე ვთქვათ გენდერული პოლიტიკა, ხო? Და დემოგრაფიულიც. Ხო, ნუ გენდერული პოლიტიკა იწვევს დემოგრაფიული პოლიტიკის გაუარესებას. Იგივე მიგრაციის პროცესები. Ჩვენ როდესაც განათლებაზე ვლაპარაკობთ, არა, უშუალოდ არის ეს დემოგრაფიასთან და მიგრაციასთან დაკავშირებული და რატო? Იმიტომ რომ შენ როდესაც მთელი 10 თუ 12 წლის განმავლობაში ბავშვს ასწავლი იმას, რომ სადღაც 64 არის დასავლეთის ქვეყნების სახით და აქ კიდევ თვით გვემით ახარ დაკავებული, რომ საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში იყავი და თურმე ტოტალიტარული ქვეყნის ნაწილი, არა, ნუ ეს არ წაადგება. Ამიტომ რაღაცა ისეთი modus vivendi უნდა გამოიძებნოს, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ აწარმოო და შენი მე ისიც არ მომწონს მართალი გითხრათ, რომ აი არის ძალიან გაზრდილი მოლოდინები ამასთან დაკავშირებით და მერე ფრუსტრაციაში ჩავარდება მოსახლეობის უდიდესი ნაწილი. Ანუ ხელისუფლებამაც რაღაცა უნდა დაიჭიროს ის ოქროშუალედი, ხო, რომ ეს მცდარი მოლოდინებიც არ გაჩნდეს, განსაკუთრებით ახალგაზრდებში, რომლებსაც გონიათ, რომ წავ და მართლა მიიღებენ რაღაცა. იქ ქართველი ადამიანი ნიჭიერია, კი ბატონო, მაგრამ ძალიან ცოტა ადამიანი პოულობს თავის შესაფერის და ღირსეულ სამსახურს. Და ეხა არავისთვის არ არის დაფარული, რითი არიან დაკავებული ეს მომსახურები. საერთაშორისო მე ვიყავი ერთხელ ამერიკის შეერთებულ შტატებში და შევხვდით იქაურ ქართულ დიასპორას. Da, იცით, ძალიან ცუდი განწყობა დამებადა რის გამო, რომ არაჩვეულებრივი ქალები იყვნენ. Ერთი ჟურნალისტი იყო, მეორე ექიმი იყო, მესამე პედაგოგი და
Ram Shemzara, ițit, da, hlobitoris, sati, viravit, ertat, da. Ai ceni saubris, tema raiku, visi muhuci rogoric ceoda. Carmoid ginet, cu un aiz pilmiro, apurida șocolade, gasot, permașiro, da, ițreps, mușa obas, da, katme bivitro, creahom, ai da, hlobit egetida. Ez migrația, ideu, ai am zalian qualificiuri, hirseuli, adamiane bisara, degradația situps. Ho, da, zalian bevri mimartule bitari, sapi crida. Amis analizi tu arga, eta e harac dres miviret, ciuen arari cargi, ho, kwekristuis. Da, ragața, ho, unda gagete, si mis analizi rasarua gete, psora, da, ragața, unda șeițualos, ho. Asero ai am mimartulebit, ძალიან ბევრი საფიქრელია და შესაბამისი კვალიფიციური პოლიტიკის გატარება ალბათ ხელეწიფება ძალიან კვალიფიციურ და განათლებულ ადამიანებს, რომელიც შესაბამის დიაგნოზებს დასვამს. Კი ბატონო. Და თქვენ საინტერესო თემას შეეხეთ, ქალბატონო თამარა, ბატონო თემო, თქვენთან გადმოვალ, ნუ ამ კუთხით თვითონ თავად ევროპელებმა დაგვასწრეს, ახლა ჩვენთან ეს ცდილობენ და ამკვიდრონ ეს ტერმინი შინ ევროპისკენ, პრინციპში ცოტა გაუგებრობას იწვევს, ახლა რას ნიშნავს შინ ევროპისკენ? Ევროპისკენ კი ბატონო, მაგრამ შინ ცოტა ისეთ უცნაურობა. Და დაგვასწრეს რა კუთხით, ახლა მაკრონი საუბრობდა დღეს უსმენდი ევრონიუსზე უყურებდი სხვათაშორის, იქ სიუჟეტი იყო გაკეთებული, მიიღეს, ნუ ხმათა უმრავლესობით დიდი დისპუტები იყო მათ საკანონმდებლო ორგანოში კანონი მიგრაციის შესახებ. Ანუ ევროპა უკვე იწყებს ეს tehnicuri sulebit საკუთარი საზღვრების ჩარაზვას მესამე რიგის ქვეყნებიდან. Გარდა ამისა, ჩვენთან იყო აქ ჩამოსული ფედერალური მინისტრი, გერმანიის მინისტრი, შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელიც ასევე ქართულ მხარესთან გაფორმდა ეს შეთანხმება იქ რეადმისიის საკითხებზე. Და ესეთი არაოფიციალური ინფორმაციით, ხლა საკმაოდ ბევრი ქართველი არის არალეგალი გერმანიაში. Da, ეს ციფრი საკმაოდ მაღალია, დაახლოებით 40.000-მდე ადამიანი. Ცხოვრობენ გეტოებში. Ახლა წარმოგიდგენიათ ხომ აი ამის სხვათაშორის ქართულმა მხარემაც გაავრცელა ინფორმაცია, ჯერ არ გავცნობი რო ვარ, იმიტომ რომ აი ახლა დაიდო, ფიზიკურად ვერ მოვასწრებდი რომ გავცნობოდი. Ამ საკითხზე ანუ არსებობს პრინციპში იმის ალბათობაც რომ დაიწყონ ამ ქართველი არალეგალი ადამიანების ნუ გამოყრას არ ვიტყვი, გამოძევება. Და თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა, როგორი უნდა იყოს ჩვენი პოლიტიკა სახელმწიფოსი და თუნდაც აი პარტიის? ეს ხო სერიოზული საკითხებია. Კი ბატონო. Ახლა სხვა ქვეყანაში რა მოხდება, ეგ ერთი თემაა, მაგრამ ამას როგორ ხვდებით ჩვენ, ეს არის რა თქმა უნდა მეორე. Pirveli, ricis când dai scăt, și în Europa, când și în Arsobrivă, țara s-a rămit, ce în Europa și ara s-a dus arcopil, vor să arți teritoriul la toată Europa, am trebuit să cartul teritoriul la Taris Azie și emisie culturis da am mimartule bicic ce ce le băiecă să religiura toar ce în Europa e mitoro isiniți cristiane bine da ce în stumți imat cristiană băsucă ugalatez da metalurat ce în vart endemuri eri, რომელიც თავისი სპეციფიკით ჩამოყალიბდა აი ამ კონკრეტულ სივრცეში ჩვენში და ჩვენგან გასული არის კულტურა როგორც ევროპაშიც და აზიაშიც ასევე ავითვისეთ ძალიან ბევრი. Ანუ ჩვენში კონცენტრირებულია აი რო თქვა ბუკეტი აი ამ ყველაფრის. შესაბამისად შინ ევროპისკენ არსობრივად არასწორია, იმიტომ რომ ჩვენი სახლი ის არასოდეს არ ყოფილა. Ანუ გეთახმებით რომ ევროპისკენ უფრო სწორი იქნებოდა, თუმცა შენი სახლი იქ არის, სადაც ხარ. Შენ აქ უნდა იყო რეალიზებული. Ანუ დაახლოებით ეგ რას ნიშნავს? იცი რომ მე ჩემი ბილით მიმიღოს რომელიღაცა სხვა კორპუსმა, რომელიც გზის მეორე მხარეზე ცხოვრობს. მე მივიღო იმ კორპუსის და იმ ბინაში მაცხოვრ სხვა ბინაში მაცხოვრებ ადამიანის წესები, რომელიც უნდა გადმოვიტანო ჩემ ბინაში. Გამიგეთ, ჩემი ყველა ტრადიცია და ჩემი ყველაფერი დავკარგო და ვასწავლო ჩემ შვილებს, რომ მე ჩემ შვილებთან ერთად უნდა დავემორჩილო იმ კორპუსში მცხოვრები ბინის ინტერესებს, რომელსაც შევთავაზე ჩემი თავი. Თუმცა
ჩვენ შორის, კორპუსებს შორის მანძილი და ჩვენ ბინებს შორის მანძილი ისევ ისეთი დარჩება. ხოლმე მხოლოდ გავლენები შეიცვლება მისი ჩემ ოჯახზე. ხო ასე, აი რეალურად შეხედოთ ფიზიკურად როგორ არის, ხო? Ახლა რა შეეხება აი ამ თქვენ კონკრეტულ შეკითხვას. Პირველი ჩვენ რა თქმა უნდა უნდა მივიღოთ ჩვენი მოსახლეობა და დიდი სიამოვნებით, მაგრამ რას თავაზობს არსებული ხელისუფლება, რას თავაზობს ისრობის ოპოზიცია, მე კი შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი პარტია გამოაქვეყნებს, ჩვენ გამოაქვეყნებთ, რას თავაზობთ ჩვენი ადამიანებს, რომელსაც სამშობლოში დაბრუნება მოუწევთ. Მეორე მხრივ ჩნდება კონფლიქტი, ხო, სიტუაცია ნახეთ, თუ შენ ახლა ეუბნები, ვიცი, შენ რო ჩამოხვალ, მე შენ ამას მოგიწოფ, იმას ვერ. ბიჭო, ეს კაცი მეუბნება, მე რო ამდენი ხანი აქ ვიყავი, აი ამ გაჭირებას ამ ყველაფერს სერიოზულად შევებრძოლე. Როგორ იმას ისე პრივილეგია, ხო? აი აქ ძალიან სერიოზული საკითხია გასაკეთებელი, ისე რომ ორივე ბედნიერი იყოს მითი დაბრუნებით და მისი უკან ჩამოსვლით და ესეც იყოს უბრალოდ არა პრეტენზიით, არამედ მისი შესაძლებლობები და უნარებით რეალიზებული. მეორე, ჩვენ ამ კანდიდატის სტატუსით ნახავთ ძალიან მალე გავიგებთ, რომ დაგვეკისრება გარკვეული კვოტა სხვა ქვეყნებიდან ტოვლების მისაღებად, მათ შორის ჩვენ ისედაც ბევრი პრობლემა გვაქვს და მაკვოტის შესრულებას ჩვენ ეგენი მოგთხოვენ, ანუ გვინდა თუ არ გვინდა, და მე ვფიქრობ, რომ ეს საქართველოსთვის დამანგრეველი იქნება, იმიტომ რომ ჩვენი დემოგრაფიული სიტუაცია დღეს, რომელიც ჩვენ უკვე შეგვექმნა, კატეგორიულად ამ სიტუაციისთვის მიუღებელია, ანუ გამორიცხავს ფაქტიურად, ან ამ დაშვებას შეუძლია გადაყვეს სახელმწიფო. Da, mesame, ძალიან სერიოზული მიდგომა ჭირდება მოქალაქეობის საკითხს. Და ვსვამ ახლა ერთ შეკითხვას. ხვალ რომ ევროპა, ევროკავშირი დაიშალოს. ევროატლანტიკური ალიანსიდან ამერიკის შეერთებული შტატი გავიდეს, ხო საერთელი ქაღალდი დაგრჩება. ევროკავშირი დაიშალოს, იქაც ხო საერთელი ქაღალდი. რა საპირებს ვეკითხებით ჩემო კაცო, რა საპირებს საქართველოს? თავი უნდა ჩამოვიხჩოთ, მტკვარში გადავარდეთ? აი ნახეთ რას ნიშნავს თვითყოდობა და რას ნიშნავს სუვერენული სახელმწიფო, გარეთ რაც არ უნდა მოხდეს, შენ უნდა ინარჩუნებდეს შენ გემს, რომელშიც შენ მიცურავ, პირველი და მეორე, ესე იგი ასეთის არსებობის შემთხვევაში რას უშვებით ჩვენ იმ კონსტიტუციის ჩანაწერს, რომელიც გვაქვს? Არის თუ არა მომავალი 2024 წლის პარლამენტი ისეთი შემადგენლობის, რომელსაც ეკლება კონსტიტუციური უმრავლესობა? Და ვინ უნდა განსაზღვროს, უნდა ამოვიღოთ ეს კონსტიტუცია კონსტიტუციიდან თუ არა? Და გარდა იმისა, რომ ვინ უნდა განსაზღვროს, როგორ აპირებ ამის განსაზღვრას, თუ ინფორმაცია მოქალაქეებს დღესაც არ აქვს? Არ იცის მაგალითად საქართველოს მოქალაქემ უამრავი რამ ევროკავშირის შესახებ. Ანუ ნახეთ როგორ ადგას ამოცანები. ურთულესი პერიოდია. ამიტომ მე ვთხოვრობ საზოგადოება ეხლა უნდა დაირაზმოს იმისთვის, რომ ცოტა მეტი წავიკითხოთ, ცოტა მეტიში გავერკვეთ და შევძლოთ 2024 წლის არჩევნებისთვის, ჩამოუყალიბდეთ თითოეული ჩვენთაგანი. ეს უნდა იყოს ძალიან აქტიური არჩევნები. Ეს უნდა იყოს ისტორიულად ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტიურად ერთ-ერთი, ანუ ბევრი ისტორიული ფაზა ქონდა საქართველოს და აი ესეთი ერთ-ერთი პიკია ეხლა გადასავლელი, ამიტომ ამ პიკს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს ჩვენი საქართველოს მოსახლეობის, რომ 2024 წლის არჩევნებამდე სწორად ჩამოყალიბდება იმასთან დაკავშირებით, თუ რა არჩევანს ვაკეთებთ. ანუ ყველა ვართ უკვე პასუხისმგებელი 24 წლის არჩევნების შემდეგ, ჩვენ გვექნება ამ ყველაფრის გაკეთების შესაძლებლობა თუ არა? მე მინდა ქართულ ოცნებამ შიგნით პარტიაში გააცნობიეროს ეს. მე დარჩენ პოლიტიკურ პარტიებზე არ ვლაპარაკობ, საზოგადოებას აქვს შესაძლებლობა კარგად საცერში, თავის საცერში გადაცრას ის, ვინც პოლიტიკაში უკვე დაუშვებელია. ეხლა მაგალითად ჩემთვის ცალსახად არსებულ სუბიექტები, რომლებიც არამც თუ პოლიტიკაში მისაშვები, საჯარო სექტორში არ არის დასაშვები. გეთანხმებით სრულად ამაში. მე თქვენ თუ ვერ ასახელებთ ბატონ თემურ ნება მომეწით მე დაგისახელებ. არა, ვერ ასახელებ კი, რომ გირჩი მაგალითად გახსოვთ ხომ, რომ შემოიტანა კანონ პროექტი პლანს, აი პირდაპირ რა დავმალოთ ხა კანაფი ანაშა რაძგნებავთ უწოდეთ მარიხუანა, მაგრამ ნუ პლანს ეძახიან ჩვენთან საქართველოში, ხო? ეს ჩემი მეგობარი. პირდაპირ თესავდნენ შოუ ეთერში, აი ჩვენ ახალგაზრდობაზე და განათლებაზე საუბრობდით
ro amoqaudat da ragats aktsiebs aqobnen da ai akve ram ramagis mosatani iqo ukrainam canapis legalizebis shesakheb kanon proyekts mkhari dauchira ai dghevandeli informatsia aris tu ara es erti da igive kolgidan martuli kolgis kosh qopi ratkma unda zalebi Da, ce mi-a gubat? Da, ce mi-a gubat? Rama grebiare, nu-i zgirce. Ce rog, gemila, double de via, nu? Da, ce gemila, opor, sunt deși, mi-a virat de nina pasi de artau, orivin de artau, otrivin de artau, da. Anu, ai am sa gije ci. Rom, ahar și el, bă, scoi, bă, ce mă cargă, bă? Ce în vart, zanlien sa pasul de geblo, epoca și da, etapze. Amitom, ucoi, cu las pasul de geblo, bă, tu când verde, verți me, da, verți vera, nu verga, ușor, tchel, smart, tot salte, heli suplebiske, is heli suplebe, birom, lebi, smodien, da, midian, aris, cveni, arceul. Amitom, da, vihale, au me, am dinger, gamit, survesi, me, da, smilek, es, arusul, cven momals, cveni momalic, deva, o să-l scel, da, picroprom, da, vihale, ar da, vihale, gamit, survesi, ar gamit, survesi, medi, vela, șem, tovași, im arcevani dar romelic ikneba sakartvelos shemotavozebuli qvelas moguitsebs aktivurat miwigot an aktivurat monatsileoba da anu viqot titouli tken dagani iqos archeuli an mkhari dauchirot sorat shepasebul zalebs romlebsats sheuzilat tkveni survili tkveni motkhovnebi da ai am realur garemushi iseti archevanis gaketebis shezlobo eknemat rom ჩვენ მივიღოთ ის საქართველო რომელსაც ნამდვილად იმსახურებს. დიახ, ჩვენ ხაზი გავს ქალბატონო თამარო, მაგი დაიწყო საუბარი, რომ ჩვენი ამოცანა არის, ანუ ჩვენი პარტიის ამოცანა არის, რომ საქართველო იყოს სუვერენული სუბიექტი. Პირველ რიგში იმ სამეულის ფორმატში, რომელიც კავკასიის აქეთ ბუნებრივად არის, ესე იგი, მოცემულობით. Mere პირველი შეხები სამეზებლო პოლიტიკალნა ჩამოვაყალიბოთ და მერე გლობალური პოლიტიკა. Ანუ ყველაფერი ერთი მეორიდან გამომდინარეობს. Რატომ პირველ რიგში პირველი შეხები სამეზებლო ქვეყნებთან? Იმიტომ რომ ნებისმიერი სისტემა აი მაგალითად დავუშვათ ახლა აი მაგიდაზე თუ ჩვენ საუბრობთ ხო? ჭიქა დგას ახლა აგერა მაგიდაზე ხო? Პირველი შეხების წერტილი არის მაგიდა. Თუ ის ჰაერში არ არის ჩამოკიდებული, უნდა განიხილო ეს უკვე ერთი ამთლიანობაში, რადგან მაგიდიდან გადატანილი ჭიქა უკვე სისტემიდან გასულია, რაც უკვე არა რეალურ გარემოში ხდება. Რეალური გარემო არის ეს. Ამიტომ ამ რეალურ გარემოში უნდა შექმნას ის პირობა, რომელშიც საქართველო ყველაზე კარგად არის მოთავსებული, სადაც მისი ფუნქციები კარგად არის განსაზღვრული და საერთო ფუნქციები ერთმანეთს ემთხვევა. Ანუ ვერიქნები ეგოისტი, ვერიქნები ჩაკეტილი და ვერიქნები ისე გახსნილი, რომ შენ ეგრეთ წოდებული იმისი რა ქვია, კორიდორს დაემსგავსო ყველა მოძრავი სუბიექტისთვის, რომელიც შეიძლება საერთოდ ვეღარც კი ხედავს, რომ ის გზა და ის კორიდორი თუ ის შესაძლებლობა შენგან მიცემულია. Ჩვენ უნდა ვიყოთ პირველი რიგის მომხმარებლები ჩვენი ღმერთის მიერ მოძებული სიკეთეების და შემდგომ უნდა ვიხილავდეთ ყველა სხვა სუბიექტების ჩამნაცვლებლობას, რომელსაც ჩვენ ვერ ვახორციელებთ და გვჭირდება სხვისი რეალიზება ჩვენთან ერთად, რომ მივიღოთ მეორე, მესამე და მეოთხე დონის სიკეთები, მოდი ასე ვთქვათ. Და რაც ავარია, მიმაჩნია, რომ პირველ რიგის ხელმისაწვდომობაში რეალიზებული უნდა იყოს პირველ რიგში ჩვენი საქართველოს მოსახლეობა და მე მგონი ამაში ავკამათობთ. კი ბატონო. Და ჩვენ 5 წუთი გრჩება და ქალბატონ თამარ თქვენ დაგითმობთ ამ დროს აი რამდენიმე ბატონ თემური საუბრობდა უპირველეს ყოვლისა მეზობლებთან, რეგიონთან უფრო მჭიდრო ურთიერთობებს აი ილჰამ ალიევი მაგალითად ამბობს რომ დღეს აზერბაიჯანის დროშა მთელ ყარაბახში ფრიალებს და ჩვენ ყოველას დაუმტკიცეთ რომ ყარაბახი აზერბაიჯანიაო. ეხლა თავი ქვეყნის ანუ როგორც ლიდერი რა თქმა უნდა სხვა რა უნდა კონდეს საამაყო ანუ კაც მაიღო და საქმე გააკეთა კონკრეტული რაც იყო მოწადინებული მთელი ამ წლების განმავლობაში. ხლა თუ უფრო იქით წავალთ უკრაინისკენ იგივე ორბანი რომელზე ჩვენ საუბრობდით ამბობდა ამბობს რომ ნატოში გაწევრიანების თვალსაზრისით ანუ უკრაინა რომ სურთ მე მიიღონ ნატოში იქ მოქმედებს წესდების მე ეს პუნქტი, რომ ასეთ შემთხვევაში უკვე როგორც წევრმა ქვეყანამ უნდა შეიყვანოს იქ თავისი ჯარები. Და ორბანი ამბობს ჩვენ ამას არ გავაკეთებთო. Და ჩვენ რადგან ახლა ნუ ოფიციალურად დეკლარირებულად ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანებაზე და იმ კონსტიტუციაზე ჩვენ საუბრობდით, ეს გეზი აღებულია
ეხლა აქ ცოტა გაგვიჭირდება ასე პოზიციონირება, ეხლა აი მაგალითი არის სწორედ ორბანის განცხადება უკრაინასთან მიმართებით. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა ვიაროთ აი ამ გამოწვევების პირობებში და აი ამ ბეწვის ხიძზე როგორ უნდა გავიაროთ? Იგივე აი ეს ნარკოპოლიტიკას თუ განვიხილავთ რა და ეს არის ასე ვთქვათ გლობალური ტრენდი, ეს არის ჰიბრიდული ომის ერთ-ერთი საშუალება, ხო? Იმიტომ რომ ცინიზმია, როდესაც შენ გეუბნებია რომ არ მოწიო სიგარეტით და გეუბნებია რომ ეს ნარკოტიკული საშუალებები თურმე დასაშვებია. ხა ამას ელემენტარული ანალიზი უნდა, რისკენ არის ეს მიმართული, იმიტომ რომ ნარკო დამოკიდებული ახალგაზრდობა ვერასოდეს ვერ იფიქრებს კეთილდღეობაზე თავისი ქვეყნის ოჯახის და ასე შემდეგ. ის იქნება მუდმივ ძიებაში, სადიშოვნოს ეს ნარკოტიკი, ხო? ეხა რაც შეეხება როგორი პოლიტიკა უნდა აწარმოს, კონფიგურაცია იცვლება, გეოპოლიტიკური კონფიგურაცია, ყველანაირი კონფიგურაცია, ფინანსური, ეკონომიკური და ყველანაირი. მთავარია რომ ჩვენ არ დაუშვათ შეცდომა და იგივე ვეთანხმე ბატონ თემურს, როდესაც კონსტიტუციაში ნებისმიერ, ხა მე საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი ვარ, არც ერთი თეორია შენ კოდიფიცირებული პრაქტიკაში უკვე აპროპირებული თეორია შენ არ გეტყვის რომ კონსტიტუციაში შეიტანო კონსტანტა რაიმე მიმართულება და განვიხსენებ ამ პალმერსტოუნის სიტყვებს, ხო, რომ ინგლისს არ აყავს მუდმივი მტრები და მეგობრები, არის მუდმივი ინტერესები. დღევანდელი დინამიური პოლიტიკური პროცესები ძალიან დინამიურად იცვლება და შენ რო გააქვს ეს ჩადებული, მე მიმაჩნია რომ ეს არის ძალიან დიდი შეცდომა, იმიტომ რომ ხედავთ რა ხდება, ხო, სრულიად ისეთი პროცესები, რომ ახალი მსოფლიო წესრიგი ფორმირდება და თავარია შენ აი ჯერჯერობით ხელისუფლება შეიძლება გააკრიტიკო ამ საშინაო პოლიტიკის მხრივ, მაგრამ საგარეო მიმართულებით არა სწორად იქცევა და ჩვენი თავარი ეხლა პრობლემა და ამოცანა არის რა, რომ ჩვენ არ გავეხვიოთ იმ ალში, რაც ჩვენს გარშემოა, ხო? და ამის ბევრი წინაპირობა არსებობდა, მაგრამ აი რაღაცა საღმაზმა გამოიმარჯვა და აი ამ მიმართულებით ჩვენ სწორედ ვიქცეთ. ანუ უნდა მოხდეს ანალიზი აბსოლუტურად ყველა მიმართულებით, რა შეიძლება რომ გააკეთდეს და ეს ანალიზი უნდა გააკეთონ ძალიან კვალიფიციურმა გამოცდილმა ადამიანებმა და ყველა მიმართულებით უნდა დაიგეგმოს ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე პოლიტიკა. რა თქმა უნდა, ეს არის პირველ რიგში განათლება, რომელსაც შემდეგ მოყვება, ხო, ეკონომიკაც, პოლიტიკაც და ასე შემდეგ. და ის ადამიანები, რომლებიც საზღვარგარეთ მიდიან სასწავლებლად, რომ ჩამოდიოდნენ, კი არ უნდა უნდოდეთ მათ, რომ აქ იხილონ ამერიკა, საფრანგეთი ან გერმანია, პირიქით, რაც საუკეთესო აქ უნდა მოხდეს იმის დანერგვა და შენი ქვეყნის გაძლიერებაზე უნდა იფიქრო, ხო? აი ჩინელებს აქვთ არაჩვეულებრი, აი ეძახიან წყლის კუებს იმ ადამიანებს, ვინც საზღვარგარეთ იღებს განათლებას. იაპონელებსაც აქვს თვათაშორის ეს პროგრამა, უშვებენ სხვაგან, მაგრამ რო ბრუნდებიან ისეთ ჯერ ესეთი ისეთ კონტრაქტებს წერენ, რომ შეზღუდულები არიან და რო ბრუნდებიან ქვეყანაში 6 თვე გაჩნია, 8 თვე, 1 წელი, ისინი идеологиურ რაღაცა კურსებზე ატარებენ მათ, რომ უკან დააბრუნონ ეს ქვეყანა, რომ ამ ადამიანებმა იცხოვრონ თავიანთი ქვეყნის ღირებულებებით, ინტერესებით და არა იმ ქვეყნის, სადაც მიიღეს, ხო, მათ ეს განათლება. და კიდევ ბევრი სხვა რამის შეთავაზება შეიძლება, რომელსაც ალბათ ჩვენ დავწერთ ამ ფურცელზე და შევთავაზებთ ჩვენ საზოგადოებას. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მე ტელემაყურებელს შევახსენებ, პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პოლიტსაბჭოს წევრები, პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი თამარ კიკნაძე და ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი თემურ მაისურაძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. შევხვდებით ხვალ 4 საათზე.